საქართველოს მასშტაბით 100 მეტ საჯარო სკოლაში მედია პროექტი გაკვეთილი აფხაზეთი მიმდინარეობს. ინიციატივის ფარგლებში დაგეგმილია 5000-მდე მოსწავლისთვის სპეციალურად ადაპტირებული ვიდეო მასალის ჩვენება, რომელიც აფხაზეთის ისტორიულ განვითარებას 52-93 წლის შეიარაღებული კონფლიქტის მნიშვნელოვან ეპიზოდებს, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული კულტურული მემკვიდრეობის უნიკალურობას, კონფლიქტთან დაკავშირებული გმირების ისტორიებს ეძღვნება. ერთ-ერთ გაკვეთილს აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრი დაესწრო. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარისთვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს მომავალი თაობისთვის აფხაზეთის შესახებ მეტი ინფორმაციის მიწოდება, აფხაზეთის ისტორიისა და კულტურის შესახებ ცოდნის მიწოდება, მომავალი თაობის ინფორმირებულობა მათი როლის შესახებ და შესაბამისად ვფიქრობ, ეს გაკვეთილები ამას მაქსიმალურად უწყობს ხელს. პროექტი გაგრძელდება და დეკემბერში დასრულდება. მსგავსი გაკვეთილები აღსანიშნავია და საჭიროა, რათა ახალმა თაობამ იცოდეს მათი ქვეყნის, მათი ქალაქების კულტურა, ისტორია და ეს არის სამაგალითო ესეთი გაკვეთილები და ბედნიერი ვარ, რომ ერთ-ერთი სკოლა არის აფხაზეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლა, ჯუმბერ ბეთაშვილის სახელობის სკოლა.